Nationalur მოძრაობის აქტივისტი არეფ იუსუბოვი სამართალდამცველებს ჩაბარდა ისბოლნისის პოლიციაში ადვოკატთან და ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერთან დიმიტრი შაშკინთან ერთად მივიდა. Რამდენიმე საათით ადრე კი ნახიდურში მის დასაკავებლად მისულ სამართალდამცველებს არეფ იუსუბოვმა წინააღმდეგობა გაუწია და არ გაყვა. Დიმიტრი შაშკინი აცხადებს, რომ ბოლნისში სრული განუკითხაობა და ახლა სამართლებრივად ბრძოლას გააგრძელებენ. Tavus pekhirmidan chabardeba politsias. Asuzda mekhse mukhli ari es ari zaladoba. Samartlebeba davitsvat chven uflebes ro is ari udanashao. მოწმები ჩვენებებს და სხვადასხვა კეცებულებებს. ადამიანი რომელიც ცემეს 6 დღის წინ სასამართლომ მოიტანა განაჩენი რომ თურმე არის მოძალადე და ჯგუფური ძალადობით ედავება ეხლა არის იუსუფოვს. ანუ ორი წამით ხო დაფიქრდით ვინც იურისტები არ ახართ. ჯგუფური და ძალადობის მუხლით აღძრეს საქმე ერთი ადამიანის წინააღმდეგ. ამ წუთისთვის არის იუსუფოვი არის პოლიტიკური პატიმარი. Ჩვენ დავილოდებით 48 საათს და მე გადავალთ იმ მოქმედებებზე, რომელიც ჩვენ უფლებას გვაძლევს კონსტიტუცია.